შეიძლება? Ია. Რა შეიძლება დეოლიგარქიზაციის კანონს ჩვენ სტრატეგია აღმაშენებელი სხვა ოპონენტები სხვა პოლიტიკურ პარტიებით საუბრობდით იმაზე რომ პირდაპირ კოპირება კანონპროექტის რა მიზანსაც შეიძლება აღწევდეს უკრაინაში საქართველოსში ვერ მიაღწევს რადგან საქართველოსში არის აბსოლუტურად განსხვავებული სამართლებრივი რეალობა უკრაინაში ოლიგარქია ცდილობს კლავ გავლენას ხელისუფლებაზე აქ ოლიგარქია ხელისუფლებაში ამიტომ ერთი და იგივე კანონი არ მოესახურება ერთი და იგივე მიზანს მით უმეტეს როცა ოლიგარქიის შესახებ შეფასებას აკეთებს მთავრობა, რომელიც თავად არის საუკეთესო მტკიცებულება ოლიგარქიული მართველობის, იმიტომ რომ ღარიბაშვილი ამ რეალობაში რო არა ოლიგარქიული მართველობა, ვერასდროს ვერ გახდებოდა პრემიერ-მინისტრი. ჩვენ ყველა ვიცით. Da, oligarhia este armut arian adamele, problemele sunt pida pe bizina Ivani Shuli, scarze sam sa hurta narian, dacă și rebuli, comelauri, lilua Shuli, ascem de coela, ciubini de anu. Și sa dam ia nebi, vin spira dat, bizina Ivani Shuli, sam sa hure botam, to, e sa dita vot kice bule. Batare bi homare vot, ho, melam ruku di moi guana, mot spet, si ia, eham taurubam, bizina Ivani Shuli, aristora oligarhia, rom gansa zros, am to mori mit gomat, ko ins ora da svet kitwa, erti arisom canonit. Ise sori mecanisme bicondes, dar i-o să asculte bastan problema, anume ore, sistemul urat ta vina, hot problema, dar tu patrom, sa e tot, și se zlebeli, ia, am canonit, tu sfoare reforme biarare, sa samotul reforme arare, instituțiul reforme biarare, de oligarhizație, smite, ce înț picrobit, marto, se țal sa ha poziție, al condo picrobit, canonis inițiere bas, și am dec ce am calibrit, am luat, ce în strategia, am ușe nebeli, sau colegă, ta netatrom, tu te-ai recomandația și sul deba de oligarhizație, ce au tot rău, automaturat, mohta, es mit gomo conta ce. Uite, mai hla, rața unde și ei ți-a dus, ca tu mulți ne-am tocat ca ketul și obile, bă, sam canus. Mai ai țar gamo, uite, nu, dar gheba, sul a bist problema, probabil ți-a obrut. Da, da, mi-e minte că e hot sa parlamentul boicot, tanda ca și revit, cu ei ne-a dat un snauri boicot, imi boicot. Hart, hana, hart. Ei s-am sa publicat Mengoni, mengoni, este dacă și reguli, o să mă de bastan, rom rogor me și gocere bine aici. Rusul canonism mi-e rebă, dar pe iuris va are cartul, are să hăm țipă, vreau cum e de bebe, mă gram, rogor ceas, este mama să sună ca dau hădot, jobia, rogor rusul canonism, dacă și rebit, hal sau ut, acarga ta usă, ni țat cmeli, ca umărte debate, bi maciorist comitet, este o nezeșe, de plenarul stomaze, Am un lucru, efectiv, ca moi, cum e picro, vidre boicot, vedem, am tot 600 de belia, tam e un sac, e un hor, ca da, ca tot boicot, e sac, ca da, tot eleva smei ar vire. Mă picro, bro, torm. Mă picro, bro, tormet punct, tormet punct, iant, dacă și revit. Sac, e trebuie să erau, uite, are sori, e knema, boicot, e piric, tu ne ceaver tot, tam artivat, rogul susul ca unt, dacă și revit, mi-i uita, e halt, am sat cum eli, asta e un domn, mi-i uita, unt, marto, sabotaji. Rusului canonic iar te vodă. Sabotaj iar este soția sa samărtul reformă sa arachete. Proția de oligarchizație ar teba, an, sudi formit teba. Roția anticorupție ul sa agent, romel, tuna, mibe, hodam, da, opeli, hota, muki, de bel, sa camuzebo, uceba, sa ucum de bare, zgari, bașu, sa camuzebo, funcții zgareșe. Ce cu itres, europel, ma partneri, mă rog, tehnicura, tormeti plus și stasma chiar, iar am uțara. Și ne arsi, am tavari, de asemenea, politicuri în genel. Proția eurocavșirii, ghinda, eurocavșirii, iar unda, corom, sau da, cavșiria. Eurocavșirii, gădați cu de lebazi, iar unde atcoro, sau dacă avșirii, sunt măgle să apcios gagonebs. Europei liderebze, am uțure, mi am să chese, bo europei liderebze, europei liderebze, europei liderebze, corumpire bulebs. Heli suplebis propaganda, heli suplebis propaganda, da, uite, ca să cu trebuie, ca veșe, bi, am avut scheda, polo, ori treia, message box, iau, tați arili, vașadze, ce apare, zis, trio, sacardumea și uțhoieci, că îți zahis rom, acolo care ma nerepnepsi dadista, care cătuit, care peuri mizezi zgamu da, mai ceori simi zgamu rom, davi nehetro, parlamenti, heli supleba, aritvali sinem sau poziții, sarcet, da argumentire bul poziția. Ei care aici e am șet mul, am șet mul, aram, cargat afseni, ho, tu da obrunde bit, unde da obrunde, solid informit, rom chaos, tormit punctie, dacă au și revit, zustat, utrat, satmeli rom. Marto rusului canonit chiar trebuie sabotajireba, sabotajireba trebuie recomandațiile și eu strulă. Vite, care aici e, am
რაღაცა ტროლინგს, რომელსაც ქართული ოცნება ახორციელებს, რომ თითქოს სამეულმა ევროპაში რაღაც არასწორად თქვა, არც ერთი მტკიცებულება არ არსებობს, პირიქით ყველგან ვამბობდით, რომ საქართველოს ჭირდება კანდიდატის სტატუსი, რომ რუსეთთან პირისპირ მარტო არ დარჩეს საქართველო. ჩვენ ვართ ჩვენი ქვეყნის პატრიოტები და ამას ვამბობთ არა იმიტომ, რომ ხელისუფლება მოგწონს ან არ მოგწონს, ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში საქართველოს ჭირდება კანდიდატის სტატუსი. Ხო და მოდი გეტყვით რა, საერთოდ რომ არ მოვიდე პარლამენტში, პირდაპირ გეუბნები 80 კაციანი უმრავლესობა აქვს ქართულ ოცნებას. Ამაზე იყო საუბარი კიდეც, პოლიტიკური ნება რომ ქონდეს ქართულ ოცნებას, თავად 80 კაციანი უმრავლესობით სასამართლო რეფორმასაც ჩაატარებდა, საარჩევნო რეფორმასაც ჩაატარებდა და დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებსაც გადაწყვეტა. ვიცი რაც უნდა მკითხოთ. გადაწყვეტა. ეხლა მოდი შევხედოთ საკითხს ესე. მე რო ვიყო მაგალითად უმრავლესობა სტრატეგია ამაშენებელი 80 კაცი ყავდეს. პირიქით ირაკლი ყობახიძეს სხვა სპიკერებს ქართულ ოცნებას ვიქით პრემიერს გამოუწერდი რომ არ მოხვიდოთ ხელი არ შეგვიშალოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. როცა მონდომებული ხარ მიზეზებს კი არ ეძებ, ევროპელ პარტნიორებს კი არ აბრალებ რომ ომი გინდა, ან ოპოზიციას კი არ აბრალებ რომ თითქოს დერეფნე ბნელა ეხლა და მე რო დერეფანში რაღაცას ხუში ჩაუჭურჭულებ ვიღაცას, ევროპელი ვერ მიხვდება. ამ ხელა წარმომადგენლობა აქვს რა მასშტაბის მე პირიქით მე არაფერი დასამალი არ მაქვს, ყველა კითხვაზე გიპასუხებ. ხო და გიპასუხე. Რამდენად სერიოზულია რასმი? აი რა კითხვა არის? ჯერ მოდი აქედან დავიწყოთ. რასმი? ხო ეს საპარლამენტო ბრძოლის ფორმა ტაქტიკას ვირჩევ მე, თქვენ შეგიძლიათ მოიწონოთ ან არ მოიწონოთ, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ოპოზიციონერი კოლეგები მათზე არიან განაცხადებული, ამიტომ ბუშინერი ხუჭი აღვარდა, რომ სამწუხაროა, ბევრი ჩვენი კოლეგა კიდე ვერ მიხვდა რომ არგუმენტის ძალით, სამართლის ძალით, სახელმწიფო ესე რაღაც თეორიებით, სამართლებრივით ქართულ ოცნებასთან არ ჭრის პოლემიკა, იცი თქვენ, არ ყოფილა არც ერთ შემთხვევა ხალხის მძაფრი პროტესტის გარეშე ქართულ ოცნებას რამე კომპრომისზე წამოსულიყო. სამწუხარო რეალობა ეს არის და უნდა ვთქვათ სიმართლე, ეს მარტო ქართულ ოცნების პირობებში არ ხდებოდა, 30 წლის მანძილზე არ არსებობს საქართველოს დამოუკიდებლობის მანძილზე, რომ ოპოზიცია უნდა ხელისუფლებამ რამე სერიოზულო. ესეც ძალიან მარტივი საკი პრიმიტიული. ეს ჩემი პრობლემა კი არ არის რომ ჩემი ინიციირებული მაგალითად საარჩევნო რეფორმა რომელიც კარგი იყო არ განიხილა საერთოდ ქართულ მოძრაობამ. ჩემი პრობლემა კი არ არის რომ სასამართლო რეფორმაზე ორი კანონი გვაქვს ინიციირებული და კომიტეტამდეც ვერ მივიდა. ჩემი პრობლემა არ არის ალტერნატიული კანონპროექტი დავარეგისტრირეთ ანტიკორუფციულ სააგენტოსთან დაკავშირებით და დაბლოკილია დღესაც. რატო გინდათ რომ რატომ ოპოზიციის კანონპროექტს მართლა არ განიხილავენ და ამაში მართალი ხარ, მაგრამ ეს არ არის ახლა არგუმენტი იმის რა შეცდომასაც უშვებს ოპოზიცია ამ შემთხვევაში, როდესაც კომფორტის ზონაში აღმოფებს უმრავლესობას. სადრო 60 კაცი იჯდება სხდომათა დარბაზში და სადრო 10 დეპუტატი იჯდება მომისმინეთ კაცო. ამით არ დავიწყე, მე მაგალითად ვფიქრობ თქო, მე ვფიქრობ არა, მე სხვა რამე თქვენ გინდათ რომ განტევების ვაცი იპოვოთ ოპოზიციაში და ოპოზიციას დააბრალოთ 12 პუნქტიან რეკომენდაციის შეუსრულებლობა და ეს არ